იმდენი აზრი შემომახვიეს, სახლში თუ გარეთ არა მკითხენმა, საკუთარი მე გზად დამეკარგა, ჩამოწვან ისლის სულში ვინდებად. ვიხეტიალე მრავალი წელი, ვეძებდი მხსნელად ვინმე მენახა, დაკარგული მე სულის სიღრმეში, მოუსვენრობდა ძლიერ ღელავდა. 1000 კითხვა, წყენა და ბრაზი, გამოუთქმელი ემოციები, ფიქრებს ღლიდა და ვერსად ვამხელდი, ტვირთად დამქონდა მრავალი წელი. რთულია როცა შენი არ ესმით, გარემო თითქოს ყელში გიჭერს თავის მარწუხებს, გაქცევა გინდა, გზას ვერ ხედავ, გაბრკოლებ შიში, უიმედობის სიცარიელე დაყვება თითქოს. ხალხმრავლობა და 1000 კითხვა გაშინებს კრთები. კითხვები გტანჯავს, მე რატომ ღმერთო, ასე რად ხდება? ან საკმარისად კარგი არა ვარ, ტანჯავდა გულს ეს ფიქრები მწარე. ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ, ღარიბ ოჯახში რომ დავიბადე. გვიჭირდა ყოფა, კვებად სამოსიც, არც სახლი იყო გადასარევი, თანატოლების ისე მცხვენოდა, რომ გამემხილა ეს ყველაფერი. ვერც სტუდენტობის წლებით ვერ დავტკბი, ყველა წავიდა. მე ისევ დავრჩი, გული მტკიოდა, მინდოდა შვება, მაგრამ არ საიდჩანდა ნათელი. განმარტოვებით ვტიროდი ჩუმად, ცრემლი რომ არვის არ შეემჩნია, მერე კითხვები ჩნდებოდა ბევრი, ესეც გულს მდგენდა ჩუმად მერჩია. მადლობა უფალს, რწმენა ყოველთვის სულთან დამდევდა. მცირე იმედით სულს მithბობდა, გულს ახარებდა. წამდა მომავლის, ველოდი ამ დროს, ფარულად ლექსებს ვთხზავდი ოცნებით. არვის უმხელდი გულით დამქონდა, მე მეშინოდა სხვების კრიტიკის. ახლა არც ერთი აღარ მაწუხებს, არც სიღარიბე, არც ხვისი აზრი. სიმდიდრე თურმე გულით დამქონდა, დაკარგული მეც ვიპოვე თავში. მე შევიყვარე ყველა იმ გრძნობით, რასაც მალავდა ის თავის თავში. გულჩათხრობილი პატარა გოგო, სიცოცხლის ფერი, მწვანე თვალები.